ავტონაწილების და ეს და ავტოსერვისების ვინწოდებელ კიდევ ერთ საკმაოდ სწრაფად მზარდ კომპანიაზე, ტუზ მოტორსზე უნდა მოგითხროთ. კომპანიის ისტორია, სხვა შორის მინდა იცოდეთ, რომ წლების წინ ერთი პატარა მაღაზიის გახსნით დაიწყო, თუმცა განვითარების უწყვეტმა პროცესმა, რეინვესტირებამ, სიახლეებმა, პორტფელის და მუდმივი სიახლეების ძიებამ და ცალსახა დაგროვილმა გამოცდილებამ შედეგი მალევე გამოიღო. ტუზ მოტორსვა გაფართოება სწრაფი ტემპით დაიწყო, პორტფელი თანდათანობით ევროპისა და აზიის წამყვანი ქვეყნებიდან იმპორტირებული სათადარიგო ნაწილებითაც გაჯერდა, ასევე სხვადასხვა ფრანჩიზებითაც. დღეს კი უკვე არაერთი ცნობილი ბრენდის ოფიციალური წარმომადგენლები არიან და პროდუქციის როგორც საცვალო, ასევე საბითუმო რეალიზაციას უზრუნველყოფენ. საქმიანობის დაწყების დღიდან ტუზ მოტორსის გუნდს ერთი მიზანი ჰქონდა: ქართული ბაზრისთვის თანამედროვე და კომფორტული ავტოსერვისი ხელმისაწვდომი ყოფილიყო. მიზანი მათ შემთხვევაში უკვე ცალსახად მიღწეულია და როგორც ამბობენ, მათ მიერვე შექმნილი საქმიანი სივრცეები მოხმარებელს შესაძლებლობას აძლევს ერთდროულად სწრაფი და ხარისხიანი მომსახურება მიიღოს. უფრო კონკრეტულად, რას თავაზობს ტუზ მოტორსი მოხმარებელს და რითია გამორჩეული მათი სერვისები და მომსახურება? BMG სტუდიაში უკვე იმყოფებიან ტუზ მოტორსის გენერალური დირექტორი, საქმიანი საზოგადოება იცნობს ირაკლი ბოჭორიშვილს და მასთან ერთად არის ტუზ მოტორსის მარკეტინგის მენეჯერი ვაკო რიკაძე, რომელსაც მეც დღეს თქვენთან ერთად გავიცნობ. მას შემდეგ რაც ბატონ ირაკლი მოგზანდი, გამარჯობა, როგორ გიგითხოთ? კარგად. აი ესე თქვენი ადგილი ვაკო, სასიამოვნოა გაცნობა, წარმატება და ბედნიერი იყოს თქვენი ფეხი BMG სტუდიაში. ირაკლი, როგორ მიდის საქმეები? გავიდა დრო მას შემდეგ რაც საქმიან დილაში ვისაუბრეთ და ერთგვარი პრეზენტაციაც გავაკეთეთ. იქიდან მოყოლებული ვიდრე დღემდე რა ვითარება, იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ ტუზ მოტორსის როგორც თავად კომპანიის ზრდა, კომპანიის მოტოშიც და თქვენი დამფუძნებლების მთელი აღმასრულებელი გუნდის დანიშნულებაში იკითხება თვითონ ავტოსერვისზე როგორც კულტურაზე მუდმივი ზრდა. დავიწყოთ კომპანიაზე საუბრით. კი ბატონო, მოგესალმებით ბატონ გიორგი, ივესალმებით თქვენს მაყურებელს და კეთილი იყოს ჩვენი კიდევ ერთი მორიგი სტუმრობა თქვენს გადაცემაში. მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ გადაცემაში მოწვევისთვის. ჩვენ გვაქვს გარკვეული სიახლეები ტუზ მოტორში, ამით მინდა დავიწყო პროდუქციის მიმართულებით პირველ რიგში. მოკლედ, აი ჩვენ წინ წარმოდგენილია ორი ბრენდი, ერთ-ერთი მათგანი არის სატო, რომელზეც ჩვენ უკვე თქვენი გადაცემის მეშვეობით ვისაუბრეთ და სატო, კი ბატონო, ეს არის უკვე ჩვენი მოხმარებლების საკმაოდ ცნობილი ბრენდი, გამომდინარე იქიდან, რომ კარგახანია უკვე ჩაშვებულია გაყიდვაში და ამას ჩვენი მოხმარებელი ძალიან კარგად იცნობს და ენდობა. ეს არის იაპონური ხარისხის იაპონური ბრენდი, რომლის ოფიციალური წარმომადგენლები ვართ ჩვენ ტუზ მოტორსი ქართულ ბაზარზე და გადავალ უკვე ამ შემთხვევაში მეორე ბრენდზე, რაზეც მინდა განსაკუთრებული აქცენტი და განსაკუთრებული ყურადღებით ვისაუბრო. ეს არის ჩვენი ახალი ბრენდი, უკვე ესეც იაპონური ბრენდია, SP-ის პროდუქცია, კი ბატონო, რომელიც უკვე გამოტანილია გაყიდვაში ჩვენს სავაჭრო ობიექტებში. ესეც გახლავთ იაპონური ხარისხის ბრენდი, სამუხრუჭე ხუნდები არის წარმოდგენილი ამ ეტაპზე ამ ბრენდში, ტუზ მოტორსის ფილიალებში. მე მინდა ასევე განსაკუთრებით აღნიშნო, რომ აი ამ ჩვენ პროდუქციაზე, რაც წარმოდგენილი გვაქვს, ვრცელდება ტუზ მოტორსის მხრიდან ოფიციალური გარანტია, რაც ჩვენი მოხმარებლისთვის ხშირ შემთხვევაში საკმაოდ მნიშვნელოვანია და აღსანიშნავია ასევე ეს ფაქტიც. ეს რა შეეხება პროდუქციას, ირაკლი, არ გამოგვჩეს პორტფელის დასახელებისას ევროპული ბრენდებიც, რომელიც მუდმივად არის ასევე, ხო, თქვენთან, იგივე იტალიური ბრენდები, ვერონიდან, პირდაპირ ქართლიდან. კი ბატონო, ჩვენ წინა შეხვედრაზე ქონდა ამაზე საუბარი, საწყებს საპოხი მასალების ბრენდებზე. რა თქმა უნდა, ეხლა რაც წარმოდგენილი, ეს არის მცირე ნაწილი იმ პროდუქციისა, რაც ჩვენ სავაჭრო ობიექტებში იყიდება და აქ მომხმარებელს საშუალება რო ეს პროდუქცია შეიძინოს, თუმცა აქცენტს, რა თქმა უნდა, ვაკეთებთ იმ პროდუქტებზე, რომელთა ოფიციალური წარმოდგენლებიც ჩვენ ავარ საქართველოს. Ну, ეს რაც შეგვიძლია ვთქვათ პროდუქტების მიმართულებით. მე მინდა დღეს ასევე თქვენი ეთერის მეშვეობით ვისაუბრო აუცილებლად სერვისის მიმართულებაზე, რაც ამ სფეროში არის ძალიან მნიშვნელოვანი და რატო არის მნიშვნელოვანი.
თითოეულ მომხმარებლისთვის ეს არის ძალიან დიდი კომფორტი, როცა მოდის სერვისში, მოდის სავაჭრო ობიექტში და მას ხვდება როგორც პროდუქცია, ასევე მომსახურება. კი, რისი ფუფუნებაც ხშირ შემთხვევაში ყველგან არ არის, მაგრამ ჩვენ თავაზობთ ჩვენ მომხმარებელს ამის ამ სერვისს და მე მინდა დღის განსაკუთრებული ყურადღება გავამახვილო ეგრეთ წოდებულ სტრაფ სერვისებზე და რა მოიაზრება ამ შემთხვევაში სტრაფ სერვისში, ეს არის სამუხრუჭე ხუნდის შეცვლა და სამუხრუჭე დისკის შეცვლა, რომელიც ასევე ნიმუში სახე წარმოდგენილია ჩვენს წინაშე. ამაზეა ხო საუბარი? კი ბატონო, ეს არის სამუხრუჭე დისკი. სულ რაღაც 10 წუთია ბატონ გიორგი საჭირო იმისაც, რომ ჩვენმა კვალიფიციურმა სპეციალისტებმა შეცვალონ სამუხრუჭე დისკი, ან შეცვალონ სამუხრუჭე ხუნდი. ზოგადად ასევე მინდა ძალიან დიდი ყურადღება გავამახვილო დროზე, იმიტომ რომ დრო საკმაოდ მნიშვნელოვანია დღევანდელ პირობებში, დღევანდელ ცხოვრებაში თითოეულ ადამიანისთვის და ჩვენ უფრთხილდებით ჩვენი მომხმარებლის ძვირფას დროს და გარდა იმისა, რომ თავაზობთ ხარისხიან მომსახურებას, ეს მომსახურება უნდა იყოს დროული და სწრაფი, რადგან ნუ მოგეხსენებათ, არავისთვის სასიამოვნო არ არის ახლა რიგში დიდხანს დგომა და დაყოვნება სხვადასხვა გარანტიები. ბატონ ირაკლი, ამაზეც შესაბამისად ვრცელდება, რა თქმა უნდა, გარანტია ვრცელდება ჩვენ პროდუქციაზე და ამის პირობას მე ვაძლევ თვითონ მომხმარებელს, რომ ისინი ტუზ მოტორსის ყველა ფილიალში მიიღებენ გარანტიას აღნიშნულ პროდუქციაზე. მე ასევე მინდა ხაზი გაუსვა აუცილებლად იმას, რომ ჩვენ ხუთი ფილიალი გვაქვს მოგეხსენებათ საქართველოს მასშტაბით, მათ შორის ოთხი არის დედაქალაქში და ერთი ფილიალი ცოტა ხნის წინ გაიხსნა ქუთაისში. ყველა ფილიალში, სადაც არის სავაჭრო ობიექტი, ასევე განთავსებულია სერვისის გამწევი, ეგრეთ წოდებული ბოქსი სერვისი, სადაც რა თქმა უნდა ჩვენ მომხმარებელს აქვს საშუალება, რომ პროდუქციის შეძენასთან ერთად მიიღონ კვალიფიციური სერვისი ჩვენი კვალიფიციური სპეციალისტების მხრიდან. მე მინდა აქცენტი გავაკეთო სამუხრუჭე დისკზე, გადავიდე ისევ და მისი მოხეხვის პროცედურებზე, რას ვაკეთებთ, როგორ ვაკეთებთ, ამასთან დაკავშირებით უკვე ვაკო. ვაკო მოგვითხრობს. მოგვიყევ ერთი რა ამბავია ეს, რასთან გვაქვს საქმე? აი ეს არის მარტივი განსხვავება, უკვე მოხეხილ, როგორ ახალ გამოიყურება, ნახეთ და მანამდე როგორ გამოიყურებოდი. მოდი ჯობია ხოლმე დაიკავო და უფრო დაინახავე. უფრო დეტალურად, აი ეს არის განსხვავება და ამის არგებლობა შეგიძლია ჩვენს ნებისმიერ ფილიალში, აი ჩვენს რა უფრო ახლო დანახოთ. ჩვენს ნებისმიერ ფილიალს შეგიძლიათ ამის არგებლობა და რაც თავარია, ეს ყველაფერი ხდება გერმანული დანადგარებით და ჩვენი პროფესიონალი გუნი ამის დახმარებით აკეთებს იმას, რასაც თქვენი თვალით მანდ ხედავთ. თან ვაკო, ბატონ ირაკლის ნათქვამსაც გამემეორებ, წაღან ტუზ მოტორსის გენერალურმა დირექტორმა ბრძანა, რომ აქ ის მთავარი, რაც დროს უკავშირდება, არის ყველაზე მეტად დაცული საუბარია მაქსიმუმ 15 წუთიან პერიოდზე, ხო ირაკლი, სწორად გავიგე? მან ცოტა შესწორებას დავაკეთებ, მაგ ცოტა შემეშალებას დავაკეთებ სირთულის მიხედვით, განსხვავებულია დროში. ხო, რა თქმა უნდა, ეს სამუხრუჭე დისკის მოხეხვა ცოტა უფრო მეტ დროსთან არის დაკავშირებული, ვიდრე მაგალითად მისი მხოლოდ შეცვლა, ან სამუხრუჭე. და მხოლოდ შეცვლა? მხოლოდ შეცვლა არის 10 წუთი სამთავრობო. აი მაგას ვამბობ. კი ბატონო, შეცვლა 10 წუთით. ანუ ახლა მოხეხვაზე როცა ვსაუბრობთ, იქ აუცილებლად სპეციალისტის მიერ უნდა იქნას ანახი სირთულე, როგორ მდგომარეობაშია სამუხრუჭე დისკი, ასე შემდეგ და იმის მიხედვით. ბატონო, როცა მოხეხვაზე ვსაუბრობთ, საუბარია მთლიანად აი ამ ზედაპირზე, როგორც ახლა აქ არის წარმოდგენილი. მთლიანად დისკის მოხეხვაზეა საუბარი და აი წეგანას აღნიშნე, რომ გერმანული დანადგარებით ხდება აი იდეალურად ამის მოხეხვა ეგრეთ წოდებული და ეგ არის ჩაულებრივი სამუხრუჭე დისკი და ძალიან მალე ველოდებით, აი ბევრ მანქანას აქვს ბარამნიანი სამუხრუჭე სისტემა ეგრეთ წოდებული და ძალიან მალე ველოდებით ამის აპარატსაც და უკვე ბარამნიანი სამუხრუჭე სისტემის მოხეხვაც გახდება მალე შესაძლებელი ჩვენთან. და ყველანაირი იმ პირობებით, რაც კომპანიაში არის დაწესებული, ანუ იგულისხმება ეს სხვადასხვა აქციები, რომელსაც თქვენ პერიოდულად აწყობთ და ტექნიკური საგარანტიო მოსახურება, ხო? კი ბატონო. ირაკლი, ვიდეო, რომელიც ჩვენი საუბრის პარალელურად და თქვენი წარდგენისას მიდიოდა, აჩვენებდა კიდევ ერთ თემას, რომელზეც წინა თქვენ სტუმრობაზე ვერ მოასწარი საუბარი და მინდა შევეხო ტუზ მოტორსის მხარდაჭერას ქართული სპორტის და კონკრეტული ქართული სპორტსმენების მიმართ. ყველასთვის ცნობილი მელუდ მელაძე ჩანს აგერ კადრებში, მაგრამ კადრებს მიღმა არის ის აქტივობა, რომელიც საქმიანმა საზოგადოებამ არიჩის, რაც ტუზ მოტორსის სახელით კეთდება. თუ შეიძლება ამის თაობაზე ცოტა მეტი. კი ბატონო, მადლობა შეკითხვისთვის, რომ მომეცა საუბარი ამაზე.
საშუალება ამაზე მესაუბრათ თქვენს გადაცემაში. ჩვენ რა თქმა უნდა აქტიურად თანამშრომლობთ სპორტსმენებთან, აღნიშნული სფეროს სპორტსმენებთან. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი პროდუქცია აბსოლუტურად ყველა იმ სტანდარტს პასუხობს, რაც საჭირო არის სპორტული ავტომობილებისათვის. გამომდინარე აქედან, მაგალითად ბატონ მელუდმელაძე ძალიან აქტიურად თანამშრომლობს ჩვენ კომპანიასთან, აქტიური მომხარებელია ჩვენი პროდუქციის, რისთვისაც მას მინდა დიდი მადლობა გადაუხადო და რა თქმა უნდა ჩვენ გავაგრძელებთ თანამშრომლობას ესეთ ჩვენს ვირტუალურ სპორტსმენებთან. ასევე არიან სხვადასხვა სპორტული მანქანის მფლობელები, ვინც ასევე აქტიურად მოიხმარს ჩვენ პროდუქციას, სარგებლობს ჩვენი სერვისებით. მე მინდა მათ თითოეულ მათგანს დიდი წარმატება უსურვო და ველოდებით ტუზმოტორში ყველას. მოკლედ, ჩემპიონები ირჩევენ ტუზმოტორს. ჩემპიონები ირჩევენ ტუზმოტორს და აუცილებლად მეგობრებო დაიმახსოვრეთ ეს სახელები. ამ შემთხვევაში სატოზე თქვენ თქვენთვის კარგად ნაცნობზე საუბარია და ის რაც SB-დან გამომდინარე, ირაკლი ბოჭორიშვილმა წარმოადგინა, ეს ახალი ბრენდი არის, რომელიც უკვე ტუზმოტორსის პორტფელში არის წარმოდგენილი. მადლობა მინდა გადაუხადო ირაკლი ბოჭორიშვილს, ტუზმოტორსის გენერალურ დირექტორს და ვაკო რიკაძეს, ტუზმოტორსის მარკეტინგის მენეჯერს სტუმრობისთვის.